მოგესალმებით მეგობრებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ონლაინ კურსში გავიცნოთ Excel-ი. მე მქვია ვახტანგ ქელბაქიანი, ვარ თქვენი დროებითი ლექტორი. ახლა მე ვარ 33 წლის, პროფესიით ფინანსისტი, ფინანსური ანალიტიკოსი, ფინანსური მენეჯერი და ანუ აი ამ პროფესიიდან გამომდინარე, ამ პროგრამაში, რასაც ქვია, ვცხოვრობ. ხო? ახლა Excel-თან აქტიური ურთიერთობა დავიწყე ჯერ კიდევ სკოლაში, ერთი 16-17 წლის წინ. ახლა მაშინ არც სკოლა მთხოვდა Excel-ის ცოდნას, არც ფულს მიხდიდნენ ამ ცოდნაში. პირადად ჩემთვის, გართობის მიზნებისთვის ვიდეო თამაშებს ვაორგანიზებდი ამ პროგრამაში იქ. თამაშებისთვის რაღაც ცხრილების აწყობა მჭირდებოდა და ასე შემდეგ. ანუ იმ დროიდან დავიწყე ამ პროგრამის გაცნობა. და იმ დროიდან ახლა ამ პროგრამას თვალყურს ვადევნებ, ვუყურებ და აი ვხედავ აი როგორ იზრდება, უმჯობესდება და აი ვითარდება კიდევ უფრო აი ძლიერ და შთამბეჭდავ იარაღად. ძალიან მაგარი პროგრამაა, ძალიან მიყვარს. ხო და მას იყენებს ყველა. ნუ თითქმის ყველა. ხო, ანუ ვისაც შეხება აქვს რიცხვებთან, ვისაც შეხება აქვს ცხრილებთან, გამოთვლა სჭირდება, ან ფინანსებში თუ ხართ, ხო, აქ ვცხოვრობ. ხო? თარიღები თუ გჭირდებათ ვიღაცას დაგეგმარება და ასე შემდეგ, ეს არის გადასარევი პროგრამა. მე პირადად ვთვლი Excel-ის ცოდნას კომპიუტერთან მუშაობის ცოდნის განუყოფელ ნაწილად. ჩემი აზრით, Excel-ი თუ არ იცი, კომპიუტერთან მუშაობა არ იცი. ცოტა მკაცრი, შეიძლება ცოტა მკაცრად გამოდიოდეს, მაგრამ მე მასე ამის მჯერა იმდენად მნიშვნელოვნად მივიჩნევ ამ პროგრამის ცოდნას. ხო და მე მჯერა, რომ აი ადამიანი, რომელიც ახლოდან იცნობს ამ პროგრამას და შეუძლია მისი შესაძლებლობების სრულად გამოყენება, ანუ მათი უმრავლესობის მაინც, ეს არის ძალიან პროდუქტიული ადამიანი და ჩვენი საზოგადოების პროდუქტიული წევრი. და ასე მოვედით დღევანდელ ვიდეომდე. მე საჭიროდ ჩავთვალე ჩემი ცოდნა გაგიზიაროთ. შემდეგი რამოდენიმე ვიდეო, რომლებსაც ვეცდები ერთ 플ეილისტში, რომლებსაც ერთ 플ეილისტში მოვათავსებ, ემსახურება Excel-ის როგორც პროგრამის თქვენთვის გაცნობას. გავივლით მის ინტერფეისს, ფაილის სტრუქტურას, ასევე უჯრებთან და ფორმულებთან მუშაობის საფუძვლებს. ახლა კონკრეტული და რთული საკითხები აქ არ შეგხვდება, მათ გადავდებ სხვა შემდეგი საფეხურის კურსისთვის. ამ ვიდეოების მიზანია, რომ თუ მაგალითად თქვენ Excel-თან აქამდე შეხება არ გქონიათ, რომ გაგაცნოთ და აი საფუძველი მაინც შეიქმნათ, რომ მერე უკვე შემდეგი ეტაპისთვის უფრო კომფორტულად და უფრო მზად იყოთ, რომ კომფორტულად გადახვიდეთ შემდეგ ეტაპზე. ახლა ვინც იმ შემდეგი საფეხურის ტრენინგებში მიიღებს მონაწილეობას, მათ ავტომატურად აქ გადმოვამისამართებ და ჯერ ამ ვიდეოებს ვაყურებინებ. ანუ თუ თქვენ ეს ადამიანები ბრძანდებით, გამარჯობა კიდევ ერთხელ. ყურადღებით მოსმენთ შემდეგ ვიდეოებს და მალე გნახავთ. დანარჩენებო, მაშ სადამე ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენი დროისა და ყურადღების დათმობისთვის და გადადით შემდეგ ვიდეოს და გისურვებთ ამ პროგრამის გაცნობაში წარმატებას.